trap, ya. Ay, es guasa que me hago, güey. No, pero es saburo, ¿viste lo dijo ese? Entonces es saburo y agarraré. Da dragi serie bi dabrunda, pirdapir sakmeze ro gadavidet, chemgan khelmarjniv aris BMW X6M, kholo misi konkurenti ki aris sruliat elektroavtomobili, es aris Tesla Model S P85. Chveni arxis gamotsera, ar dagaviqdet da chaujekit. Time I did, I pay my dues affiliated to this paper. I need freedom for my family line. I'm going to give you a shiny towel. Da makanas რომელიც გინდა აიჩი თუ გინდა ჯეკი მოდი მაგაით დავიწყე Tesla Model S-ია 2013-იანი P85-ია ძრავით და 420 ცხენის ზალა აქვს მიახლოებით 420 ცხენის ზალა ეხა უნდა მეკითხა მეთქი ძრავზე თუ საბურავზე მეთქი და ამას რა თქმა უნდა ძრავზე იქ ელექტრო ძრავზე და ამიტომ თავის დანაკარგები ყველა ვარიანტი იქნება კი შიდა წვის ძრავს კარგი ხო არ გაზომილია 402 მეტრი ან რაღაც ან თლიანად იქნება 4 თვის ჩამოსული მყავ და საერთოდ არ ვიცი ჩათვალე არაფერი არ ვიცი მაგრამ ნელ-ნელა ვსწავლობ რაღაცა რაღაცებს საბურავი კაია, ისე ბუქსაობს, ანუ სისტემები აქვს, რომ ერო დააჭერო, არ დააბუქსაოს და მინენი ძალა გადაანაწილოს და როგორ არის? ხო, იმიტომ რომ ელექტროზავი მაინც ისეთი ტიპია, რომ უეჭველი თორქი ძალიან დიდი აქვს რა. კი, როგორ არის? და ხო, ანუ შეიძლება ერთ-ერთი წააბუქსაოს. და სხვაშორის არც ვიცი ამის ბლოკირებები და რაღაცები ვშე. როგორ არის აწყობილი სისტემა არის? ძალიან ისე არის რა. რეალურად ახლა აი წინა კვირას ვისწავლე გაჩვენო მაგალითად მაგისი რა და ხო რავი, რო ვაწვევი გას, უნდა რომ წაიღოს კუდი უკვე რა. ეხლა სრიალი ვერ ცრიალებს, მაგრამ კუდის წაღება უნდა, რა ცდილობს, მაგრამ დრიხტები. ხო. ვერაფერს ვერ შევა, მაგრამ. ხე, და ელექტრომანქანებს ის უკვე დრიხტები. ბოლომდე ვერ შევა, მაგის რა. კაი, ჩვენი ელექტრო ძრავს რო ჩავხედოთ, აზრი არა. წინ საბარგული აქვს, უკან საბარგული აქვს. ვისიც რომ თინილად ელემენტია ქვემოთ განთავსებული და ვერაფერს ვერ ჩავხედავთ. რა შევხედოთ რა, რა დარჩენილი. არ წარაფერი. კაი, ვიცით რომ უკანა წამყვანია ეს, ერთ ძრავზე არის, ხო, წეღან როგორც მითხარი? კი ბატონო, ერთ ძრავზე არის. და ტრეკზე არ ხარ ნაყოფ ჯერჯერობით. საერთოდ არასდროს. ამიტომაც ჩვენ მოდი ერთ საბურავს ნახოთ, რა უკენია. კაი, დიდი დისკი ჩანს. 21-იანებია. 21-იანია ჩვენ. თავისი ქართული დისკებია თან. ხო, 245 25-ზეა, 21-იანი. რაღაცები, აქეთ იქეთ. ექსტრემ კონტაქტ. რაც საინტერესო საბურავია? რა, იგიცა, აუქციონიდან ჩამოყვა ეს საბურავები. ერთი ვიყიდე მარტო, აქ რო ჩამოვიდა. აჰა. აა, სვათაშორის, ეხა კამერაში კი ვერ დაინახო მაგას, მაგრამ საბურავი რბილია, ანუ არ არის გამხმარი. და მგონია რომ ეჭიდება. რას ხსნის? კი. კარგად ეჭიდება ძალიან. მაგრამ აინც მოკლედ ეს არის გამოსება. თან ზამთარი მოდის ხა? კომპანიაა ჩვენი მეგობარი AutoShine, სადაც შეიძლება ზამთრის საბურავები შეიძინო. ეზონებისთვის არ ვიცი ექნება თუ არა, მაგრამ შეიძლება გადარეკო და კითხო. კი ბატონო. თქვენ შეიძლება დაბლა ხწერაში იქნება AutoShine-ის გვერდი. ნახავთ ნომერს, გადაურეკავთ და კითხავთ თქვენთვის სასურველი საბურავები აქვთ თუ არა. თან მიჩვენეთ ზამთარი მოდის და უსაფრთხოება პირველ რიგში, ხოიცით. კაი, მოკლედ. აი ხა მითხარი შენ სახელი როგორია? გიორგი როსტიაშვილი. გიორგი როსტიაშვილი. მოკლედ, გიო, ეხა გვექნება ჩვენ მალე 402 მეტრების გასვლა. დროსაც გავზომავთ. Tesla არც ისე ბევრი ყავდა, ფოტოშორის და საინტერესო იქნება რა დროში იულიან. და ნახავთ ლიდერბორდში შენ საპატიო ადგილს დაიკავებ თუ არა. კი ბატონო. აბა წარმატებები მაშინ. მადლობა. სანამ უშუალოდ დადგომებზე გადავალთ, გეტყვით რომ როდესაც ასფალტი ცივია, ი განსაკუთრებით ესეთ პირობებში, დროები როგორც წესი უფრო ცუდია ხოლმე, უფრო მეტია. ამიტომ ცივ ამინდებში განსაკუთრებით უფრო საჭიროა საბურავის კარგად გახურება, ვიდრე ზაფხულში. Ну, ამას შეიძლება დაგვაროთ ხა ვეტყვით და აუხსნით. კაი, მოკლედ Tesla TV ვიწყებთ ჩვენი 402 მეტრის გაზომვას. დრაგის მოწყობილო გავამზადეთ და ზუსტად აეხა მოვიდა ასე. მე დავამაგროთ სადმე. ეხა შენ სინჯო ტრეკშენ გათიშული, ხო? ოკეი, თხილათი ყავენ, მაინც შეიძლება წაიღოს.
ანუ ტრექშენ გაჩშული შანსი არა. და მომეშვენა თუ შენს დაინახე ნაპრესკლებს რო ყრიდა. ნაპრესკლებს საბურავი ვიცი როდის ყრეს. როდესაც საბურავი აღარ არის. არა, მიხარია რომ საბოლოო ჯამში ყველაფერი რიგზეა, მო რა ჯონზეა? მოკლედ ტრექშენი უეჭველი გვინდა რა, სხვანაირად არ გამოვა. მოკლედ სხვა რო ტესტავს მანქანას, ჩვენას სტუმრებმა რო არ მოიწყინონ, აი ეს არის სნეკები, კროკოსი, იდეალური გამოსავალი და მაქსი. მანამდე მიირთვით. თორე მოიწყენთ. მადლობა. ეხა კიდე ჩვენ ტესლას მივხედოთ ისევ, თორე? ეს რა კნაჭი ვიკარი. ტრექშენი ჩარტე. ჯობია. ყველაფერს დააჭირე. ჯობია. კნაჭი, გამოუშტე. არ მოვლოდებოდი. მეც არ ველოდებოდი, რომ ეგრე აწყვეტილი წავიდოდე სხვათა შორის. რა კნაჭი, თავიდან მე პროსტა წავიდა თლობს რაღაც, მაგრამ ბოლი რომ დავინახე მივიღე. არა, იმენა აზრი არ აქვს. ხო, დროც ცუდი აქვს, 15 და 54 აქვს, რაც ბუქსაობაში დაიკარგა, რა თქმა უნდა. ნებისმიერი ავტომობილის ჩამოყვანა თუ გინდათ, მაგალითად ისეთი როგორიც არის ჩვენი BMW X6 M-ი ან გინდათ Tesla, არაჩვეულებრივი Tesla, შეგიძლიათ Howa Auto Imports მიაკითხოთ, რომლებსაც აქვთ საშუალება, რომ მაგალითად კორეაში მივიდნენ, ადგილზე შეამოწმონ ყველაფერი, გითხრან რა მდგომარეობაშია და მაგის შემდეგ წამოიყვანოთ ავტომობილი საქართველოში. აქვე გეტყვით, რომ Howa Auto Import-ი მუშაობს ზიმე ტექნიკაზეც, ვინმეს თუ გექნებათ სურვილი, შეგიძლიათ დაურეკოთ, კითხოთ, ჩვენი პრომოკოდი ხერო არ დაგავიწყდეთ, აუცილებლად თუ ხსენეთ, ასე რომ თქვენც სამსახურში იგულეთ Howa Auto Import. 2 3 აი ეს სხვა საქმეა უკვე. ან დიდი სხვაობა. მარა კაი დრიფტის გადაღება შეიძლება ისე ტესლათი. ჰა? ტენ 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 ტენ. აა იქ ხმარ ექნება. ექნება მარტო ზმუილი ექნება. საინტერესო დრო არის სხვათა შორის. ნახოთ ტესლა 420 ცხენით როგორ დადის. სისტემები სხვათა შორის ძალიან კარგად მუშაობს ტესლაში, იმიტომ რომ იდეალურ შუალედზე იყო, რომ არ დაბუქსავებულიყო და თან მანქანას ეარა. კაი, ჩვენი X6, ხო? M-ი. მოდი, X6 M-ი. წარადგინე, მე შენი თავი წარადგინე და დანიშნეს გავა. ოკეი. მოკლედ, ჩემი მანქანა არის 2016 წლიანი X6 M-ი, სრულიად ქარხნული, არაფერი არ აქვს, საერთოდ გაკეთებული, დაჟე კატალიზატორები ზედაყენი. სტოკში აქვს სადღაც 550-575 ცხენი. რაც ფურცელზე წერია, მაგრამ რეალურად ცოტა მეც აჩვენებს ხოლმე რა, სადღაც 600-მდე აჩვენებს ხოლმე რა. ხო, ეგ მეves ნიშა არის იმენ. მე ვარ იცი, ხო, არ არ, მიდი, ეგ დაასრულე. ნიკა ვარ ხარაიშვილი და რა ვიცი. იცი საინტერესო რა არის? ეს ხო არის სულად წამყვანი. კი. ჩვენი Tesla რაც არის უკანა წამყვანი. ნაკლები ცხენით, მაგრამ ელექტროა. რაც ნიშნავს იმას, რომ აი თავიდანვე იყენებს ძალიანად თავის ხელებს რა, მაგიტომაც დავაყენე, აი ვინც არიცით. აი რო წერთ ხომ მე რა, აუ რა შუაშია Tesla და რაღაც SUV და რაღაც რა. ანუ სხვადასხვა რაღაცებით აბალანსებენ ერთმანეთს, ელექტროძრავიანი, რომელსაც თორქი თავიდანვე აქვს, სისტემები აქვს თავის რო არიბუქსავთ, ბლაბლა რაღაცა და სრულად წამყვანი, რომელსაც მეტი ცხენი აქვს, მაგრამ შედაწვის ძრავი აქვს. შედაწვის ძრავი აქვს, რომელსაც აქვს თავისი შკალა. როდის გამოიმუშავებს კონკრეტულად ამ ცხენს? სხვათა შორის თან ეს მანქანა საკმაოდ ლაგიანი არის ქარხნულათვე. დაბალაბაროტებზე თითქმის არ იბუსდება. მაგას გადის ბუსზე. სადღაც 3000-ის მერ, 3900-ის მერე გადის. ვა! და თან ყველაზე საინტერესო რაც არის, ანუ სხვა ემებისგან განსხვავებით აქვს, ანუ სხვა ტიპის ლანჩი აქვს რა. ძალიან დაბალაბაროტზე დგება ლანჩზე მოკლედ რა და პრობლემები კარგია. ხო, აი ლანჩის პრობლემა გვაქვს ცოტა. თან აქვს სხვანაირი მართვის სტილი, ეს ეგრევე 4-4 კი არის, მაგრამ არ მიდის ეგრევე 4-4-ზე, ესე ვთქვა, თავიდან იწყებს ბუქსაობას, ჩვეულებრივ უკანასაბურავები და მერე თავისი რაღაცა ელექტრო დამხმარე რაღაცა უკონტროლებს და მერე ერთავს წინასაბურავებს რა.
ამიტომ ოკეი, თვითონ სისტემა აკონტროლებს რო ხო? კი, მაგრამ შენ ამ ყველაფერს ყვებოდი რომ ანუ პოზიტიურ ჭრილში მიყვებოდი რომ ანუ მაგრად აკონტროლებს ყველაფერს თუ პირიქით აგვიანებს და მაგით არ მიშლებს. აი ვერ გაიგებ რა, ხან კარგად აკონტროლებს და ხან აგვიანებს. აბა, მე სულ შეიძლება შეიძლება ხომ ეგეთი რაღაცები რაც დასამომავებელია, ანუ ქარხანას აქ რაღაც თავი შანაფიქრე, აი მაგალითად ემის რომელზე დავიტანჯეთ, M4-ზე დავიტანჯეთ, მე მგონი ლანჩზე, რომელსაც ჭირდება ან რაღაცა მეტრაჟის გავლა, ან მე მგონი რაღაცა დრო იყო რა და მე ილანჩო თავიდან. აი ამას ეგ პრობლემა არა აქვს, რო ვერ დალანჩო, თავიდან გადაადგავ, თავიდან დაილანჩება. ეგ პრობლემა არა აქვს. საბურავს აღარ შეეკითხები, იმიტომ რომ ალბათ არ ბუქსაობს, ხო, ლანჩზე? ბავ, მაგრად ბუქსაობს. მართლა? კი. მაშინ გითხარი. საბურავები აყენია ჩინურები. ხო. აი ოგეუნებით ხომ ჩინური დააყენეთ, ხო? აი ჩინურები აყენია, მუშაობს, მაგრამ მაინც ვერ ეჭიდება. იუპიტერების საბურავები პირველად ნახე სიმართლე, მაგრამ მუშაობს. პირველად ნახე სიმართლე რო გითხრა, როცა ეს მანქანა ვიყიდე. საკმაოდ განიერი საბურავებია, 325 არის 20-ზე. 21-იანები. და მაგის მიუხედავად მაინც ბუქსაობს. ერთნაირები აყენია, ხო, წინ და უკვე? კი, 4-ვე ერთნაირი საბურავი აყენია, ზომებია განსხვავებული. აა, ეს არის 285. ხო, ეს არის 285, კი. ესაც იუპიტერი ყოს. აჰა. და სხვათაშორის სატურნები ეჭიდება ძალიან. აი, სატურნი არის იმენა ვაფშე სხვა რა. ვერ ეჭიდება რა, მოკლედ. ეს რავი მაინც გვანახეთ რა, იმიტომ რომ ტესლაში რამდენიც ვიბოდიალეთ, გარედან ზრავი ვერ ვიპოვეთ, იმიტომ რომ ელექტრო ზრავები ზიადა. ამას მაგ ჩავხედავ ეს. როგორც თითი. აქ არის? არა, აქ არა. აი აქ. უ. აუ, ვიზუალურად მე ძალიან მიყვარს, სხვა შორის BMW-ს ზრავი დიზაინები ძალიან კაია. ეს ხირათ რო ხვდით ეთყობა, ხო? კი. მაგრამ მაინც საინტერესო რაღაცა თქვი ხა შე. თუ BMW ყავს აკაპოც ხშირად არ ხდი? ეგ არის ძალიან იშვიათი შემთხვევა. ხო, აი ეგ იშვიათობა არის ეს მანქანა რა. იმიტომ რომ თითქმის არაფერი არ მოდის, დროულ სერვის თუ წევ და თუ უული ესე რო ვთქვათ რა. ხო. რა ვიცი, საერთ არაფერზე პრობლემა არ შექმნია, რაც მანქანა ყავს. აი ძალიან ელემენტარულების გარდა რა. ხო. აი მაგალითად მაღალ წნევის ნასოსზე მოწყვიტა ბოლტი. ხო. მაგრამ ეგ მანქანის ბრალი საერთოდ არ იყო, ეს ძრავი დავასერვისეთ და ეთყობა არასწორი გადაჭერის გამო მოხდა ეგ ყველაფერი რა. კი, ძალიან მნიშვნელოვანია და სამწუხაროა რომ ძალიან ეს სისტემები და რაღაცები ტვინს არ უკავს. საერთოდ მანქანა არ ცხელდება, ისე გრილდება დაიერო ცივა მანქანას. აჰა. ნუ გაი. რავი, ეგა ჩვენ ტრეკზე ხარ ნაყოფი აქ? კი. დაგისტარტია ამით? არა. მაგიტომაც რამოდენიმე გასვლა გავაკეთოთ ახლა, დროსაც გავზუმავთ. ჩვენ ლიდერბორდში სხვათა შორის ბევრი მანქანა სრულად წამყვანი არ ყავს ხოლმე და დროს დავაფიქსირებ უჭველი. რომ ნახოთ რამდენში დადის. რავი, მე მგონი მაინც მე ვფიქრობ საინტერესო მანქანა ყოველ შემთხვევაში ჩემთვის მაინც და რავი, მე ნახოთ რა ტესლას დავეჯახებით. ოკეი. წარმოტევები. მადლობა. დრაგი სერიები ვისაც გევასებათ, ძალიან კარგი სიახლე გვაქვს. პაკელო, რომელზეც ჩვენ უკვე გადავედით და ბევრი მანქანა გადაყვავს, ჩვენი ავტომობილები რომ ნახოთ, გავტესტოთ პაკელო, იმიტომ რომ ისეთი ბრენდები კი ენდობიან, როგორც არის Bugatti, Ferrari და ასე შემდეგ, მაგრამ წინა ვიდეოებშიც ალბათ გაიგებდით ჩემ აზრს, რომ მე მინდა რომ რამე ზეცე თუ ვიძახით რომ კარგია, ჩვენ გატესტილი გქონდეს უეჭველი და ისე არ ვთქვათ რომ აი იმან გატესტა და უეჭველი კარგია. ანუ ჩვენ ხელში გვინდა გავიაროთ ყველაფერი, იმიტომ რომ თქვენთვის, ჩვენი მაყურებლისთვის ვცდილობთ რომ მხოლოდ საუკეთესო პროდუქტის რეკლამა გავაკეთოთ და ბუნებრივია რომ ესეც იქნება. ასე რომ შემდეგ დრაგი სერიაზე ადგილიდან ვინც გამოიმარჯვებს მიიღებს საჩუქრად ტუზ მოტორსისგან პაკელოს ზეც. კარგი, X6-ის დროც მოვიდა. უ ძალიან კაი ვიციე მომწეს. ჰა, რა სიტყვა, შენ ზესტრაფია? იმედები გააქვს ესე იგი. კარგი. ჩვენ მზადვართ, შეგვიძლია დასტარტოთ. სრაფია. ძალიან სრაფია. ო, მოკლედ.
ვისზე ჩამოდიხართ, ფსონს შეგიძლია კომენტარებში დაწეროთ. მიუხედავად იმისა, რომ ტესლას მე პატრონი აქ არის, მე მგონია, რომ X6-ი გავა. უკვე მე ეგრე მგონია. მოკლედ მოვედით აქამდე ძლივს X6 M-ი BMW Tesla P85-ის წინააღმდეგ, რომელიც არის 400-ზე. უკანა წამყვანია ეს, სრულად წამყვანია ეს. მზად ხართ? დასადგომად. რა მოვიღოთ? ამოვიღოთ და ძრავიჩავთ. არა, ეხა დავჭეჭყოთ და ჩავდოთ უკან. კარში სტარტი მაინც ნელი აქვს ტესლას იმასთან შედარებით, რა. ანუ მაინც სრულად წამყვანი რო არის, ანუ თადარიგს იჭერს რო არ დაბუქსავდეს და ნელა მიდის. ჩვენი მეორე დადგომა. ზათხარ? ზათხარ? ანუ ტესლამ გააგვიანა რა. რეაქციის დრო არის ეს და სხვათაშორის ოფიციალურ ჩემპიონატზე საქართველოს რაც იმართება, დრაგის ჩემპიონატები, რეაქციის დრო ყოველთვის ითვლება ხოლმე საერთო დროში და მაგით რაღაცები წდება ხოლმე. ყოფილა ისეთ შემთხვევები, რომ 402 მეტრი ვიღაცას უულია უფრო სწრაფად, ანუ ნაკლებ დროში, კონკრეტულად 402 მეტრი, მაგრამ რეაქციის დროით წაუგია. ასე რომ ახლა ტესლას პატრონს მაგაზე გავფრთხილებთ. ერთ გაფრთხილებას მიცემთ და შევეცდებით, რომ ეგ თემა გამოვასწოროთ და მაქსიმალურად კარგად დაუდგეს რა. თქვენ კიდე გაგახსენებთ, რომ Facebook-ზე გვაქვს ჯგუფი ალექსანდრე ხეროდინაშვილი დრიფტიგან, სადაც შეგიძლიათ თქვენი ავტომობილის ფოტო დადოთ, ჰეშტეგით მიაწეროთ დავდგეცმა, მონაცემით დაწერეთ რა ცხენის ძალები და რაღაცეები და კარგ მანქანებს ვარჩევთ ხოლმე როგორც წესი და მოყვავს აქ რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომზე, რომ გადავიღოთ დავდგეცმა სერიები. რეაქცია ქონდა ძალიან ნელი. არა, შენ კარგად წახვედი. ეხა გავორთხილებ, რომ რეაქციის დროის თემაში გამოასწოროს რა და თავიდან დავდგეთ ისევ. კარჯე რეაქციის დრო კაი გვინდა, სხვა გზა არ არის. წავიდა ჩვენი შემდეგი დადგომა. მოკლედ, გაგორებული დამტესტავთ ეხლა. გაგორებულის მთავარი მუღამი არის ის, რომ ტესლას სისტემა არ დაბლოკოს თავისი სისტემა. მოდი ბარემ ერთად ნახოთ და მე აღიხსნე დეტალურად. აშკარად BMW გავიდა. აშკარად BMW გავიდა. მაგრამ გაგორებულის მუღამი არის ხოლმე ის, რომ მაგალითად თუ სისტემა, აი ამ შემთხვევაში Tesla სისტემა მუშაობდა ისე, რომ არ დაბუქსავებულიყო და თლიან შესაძლებლობას არ გამ, ანუ ძალას არ გამოიმუშავებდა რა ბუქსაობის გამო. ამ შემთხვევაში გაგორებულზე სრულ ძალას აძლევს საბურავს და თლიანად მიდის რა. ანუ გაგორებულის მუღამი არის ხოლმე ზუსტად ეგ. რადგან ეხა Tesla არის და მეორე X6-ია, რომელსაც ჯანი მეგონი ყველგან აქვს, ფაზების დამთხოვა ამ შემთხვევაში აღარ იყო საჭირო. აშკარად X6 ლიდერია დღეს ჩვენ დაპირისპირებაში. ფაქტია. ეხა ვლაპარაკობდი მაგაზე ზუსტად რა, რომ ანუ სისტემა მაინც არ გაძლევს საშუალებას, რომ ბოლომდე იმას ქნას. საბურავი ანუ ბოლომდე დაიხარჯოს ასე ვთქვათ რა და მაგრამ მაინც X6 აშკარად სწრაფია ამ შემთხვევაში. საინტერესო იყო თორემ. კი. კაროჩე, ყველა ფაზიდან ასწრებ, აშკარად. ხო, უფრო. დაჟე, იცი როგორი სახე გაქვს, რომ
ისეთი კონკურენტი რო არ გაიჩნდა, სადაც რო უნდა იბრძოლო, აი დაახლოებით ეგეთი სახე გაქვს. ეგეთი Mercedes-ები ვისაც ყავს არ გამოყავთ. ხო, შლათა შორის ჩვენ ჯგუფში იდო ეს ავტომობილი და ამ ეტაპზე Tesla შევარჩიეთ, მაგრამ Mercedes-ის რამე საინტერესო გამოჩნდა და უფრო კარგი ბრძოლა თუ მოგვიწია, ეგა საინტერესო იქნება. შემართებით ვარ მომო. ასე რომ ინჩესტის ჯანზია. სამწუხაროდ Tesla უკანა წამყვანების ლიდერბორდში ვერ მოხვდა, რადგან 402 მეტრი იარა 13.63-ში, მაგრამ ჩვენი X6M-ი, რომელსაც მართავდა ნიკოლოს ხარაიშვილი, სრულად წამყვანების ლიდერბორდში გავიდა მეშვიდე პოზიციაზე. BMW-მ 402 მეტრი გაიარა 12.40-ში, ხოლო 0-დან 100-მდე კი აჩქარება მოახერხა 4.41-ში. მოკლედ, Tesla მაინდამაინც არ აღმოჩნდა ისეთი კონკურენტი X6M-ის, როგორცაც ველოდი, ვაღიარებ, ანუ ძალიან გაასწრო საბოლოო ჯამში და ამიტომ ჩვენი BMW-სთვის, X6-ისთვის ვეძებთ შესაბამის კონკურენტს, როგორ Mercedes-ს რა. ვისაც ყავთ შესაბამისი Mercedes-ი, ჩვენ ჯგუფში Facebook-ზე ალექსანდრე ხეროდინიშვილი დრიფტინგანს, შეგიძლიათ ატვირთოთ Mercedes-ის სურათი, დავდგეთ მან დააწეროთ ჰეშტეგით, ცხენის მიაწეროთ, რომ ნახოთ შესაბამისია თუ არა ჩვენი BMW-სი და მოვალთ აქ გუსტავის საერთაშორისო ავტოდრომზე და გადავიღებთ, დავდგეთ ძმა სერიებს. სანამ ჩვენ ვიდეოებს დაუბრუნდებით, შეგიძლიათ კროკოსკრეკერები დააგემოვნოთ, არხი გამოიწეროთ და შევხვდებით შემდეგ ვლოგში.